მამაო, აქ არის რამდენიმე შეყვარებული წყვილი. ურჩიეთ რამე. თუ თქვენი სიყვარული ნამდვილია, დაუსხით წყალი ამ სიყვარულის ყვავილს, რომ არ დაჭკნეს. ეს წყალი არის მადლი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ქრისტესთან ახლო ურთიერთობით გვეძლება. ქრისტიანული ცხოვრება გვაძლევს ამ საშუალებას, რომ მადლი მოვიხვეჭოთ. როგორც ელიოტი ამბობს, ეს დიდი პოეტი, სიყვარული ის კი არა, როცა ორი ერთმანეთს უყურებს, არამედ როცა ორი მესამეს, ამ შემთხვევაში ქრისტეს უყურებს. თქვენ თუ გინდათ, თუ თქვენთვის ძვირფასია თქვენი სიყვარული, მაშინ ორივე ხელი ჩაჭიდეთ ასე ერთმანეთს და წადით ქრისტესკენ და ქრისტე თქვენ სულებს შეაერთებს. მაშინ თქვენი სიყვარული იქნება მარადიული.